ამ ღონისძიების შემდეგ ჩვენ მოვახერხეთ ღონისძიება, რომელიც გამართა მონაკოს ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ღირსშესანიშნავ ადგილას, იახტკლუბში, ვაინ პალასში, და სწორედ აი საზოგადოება ესწრებოდა ღონისძიებას, რომელიც კომპანია ასკანელის წარმომადგენლობით გამართა. საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც დაესწრო აბსოლუტურად ყველა დეტალს და ურთიერთობდა ადამიანებთან, ვინც ქნიან საზოგადოებრივ აზრს ევროპაში ღვინის ინდუსტრიასთან დაკავშირებით. ისინი ზოგიერთი პირველად, ზოგიერთი 25-27 წლის თავზე მერამდენეჯერ გაეცნენ ქართული ღვინის არაჩვეულებრივ გემოს, ყველა ერთხმად აღნიშნავს არაჩვეულებრივ პროგრესზე ქართულ ღვინოსთან დაკავშირებით. მე მადლობელი ვარ, რომ ამ ვიზიტისას, საკმაოდ დაძაბული გაწერილი გრაფიკისას, საქართველოს პრეზიდენტმა მონახა დრო და ექსკლუზიური ინტერვიუ მისცა The Checkpoints, რომელსაც ელენე კვანჭილაშვილთან ერთად ვამზადებ, და ალბათ ეს ექსკლუზიური ინტერვიუ განეიტრალებს ელენეს დამოკიდებულებას, რომ სამწუხაროდ მე ვარ მონაკოში, ის არის საქართველოში. სრულად ორიგინალში ინგლისურენოვან ინტერვიუს ნახავ დღესაღამოს, ანუ ინტერვიუს საქართველოს პრეზიდენტთან, თუმცა ქართულენოვანი ვერსია უკვე აქედანვე ვიზრუნეთ, და მადლობა BMG-ს გუნდს, რომ ესე ოპერატიულად და ხარისხიანად თარგმნა ექსკლუზიური ინტერვიუ საქართველოს პრეზიდენტთან, სალომე ზურაბიშვილთან. Madam President, thank you so much for your time. ქალბატონო პრეზიდენტო, გმადლობთ, რომ დრო გამონახეთ Forbes-სა და The Checkpoints-თან სასაუბროთ. ჩემი პირველი კითხვა ეხება თქვენი ვიზიტის მიზანს, რისთვისაც ქართული ღვინის ინდუსტრია მადლობელია. გუშინ ჩვენ ასკანელის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებას დავესწარით, სადაც ყველაზე გამოჩენილი და გავლენიანი ფიგურები ვიხილეთ, არა მხოლოდ მედიის წარმომადგენლები, არამედ ღვინის ინდუსტრიის ექსპერტები და პროფესიონალები. რამდენად მნიშვნელოვანია ევროპაში ქართული ღვინის ინდუსტრიის აბსოლუტურად განსხვავებულ მაღალ დონეზე პოზიციონირება? I think it's very important. We have seen ბოლო რამდენიმე წელია ჩვენ ვაკვირდებით ქართული ღვინის ინდუსტრიის და ზოგადად ქართული ღვინის შესახებ ცნობიერების ზრდას ევროპაში. ზრდის ტემპი ნამდვილად ჩქარი და დასაფასებელია. ახლა ჩვენ მეორე ეტაპზე უნდა გადავიდეთ. ერთი იყო ცნობილი და აღიარებული როგორც უძველესი ღვინის ქვეყანა, ეს ყველამ იცის, ფრანგების ჩათვლით ეს უდიდესი წარმატებაა. მაგრამ ჩვენ თავად ღვინის პოპულარიზაცია გვჭირდება. დისტრიბუცია კიდევ ერთი გამოწვევაა. უფრო მეტი მსგავსი ღონისძიება გვჭირდება, რადგან სწორედ იქ გვეძლება შანსი გავეცნოთ ღვინის გლობალურ ინდუსტრიას. ქართული ღვინო გავაცნოთ როგორც კონკურენტებს, ისე ექსპერტებს. ასეთი ტიპის ნებისმიერი ღონისძიება მნიშვნელოვანია. Is very important. Madam President, if I got ქალბატონო პრეზიდენტო, გუშინ როდესაც ინტერვიუებს ვიღებდი სხვადასხვა სტუმრისგან, სამწუხაროდ გამოტოვე ის ნაწილი, სადაც თქვენ განაცხადეთ ქართული ღვინის ახალი დღესასწაულის დაწესების შესაძლებლობის შესახებ. Როგორი დღესასწაულის დაწესების იდეაზეა საუბარი? I don't know what is the idea. The idea არის დაწესდეს ქართული ღვინის ერთი დღე, რადგან ის მართლაც უნიკალურია საქართველოსთვის. ქვევრის ღვინო ევროპაში უფრო და უფრო პოპულარული ხდება. ზოგი მას ფორთოხვრის ღვინოს უწოდებს. ეს დღე შეიძლება ძალიან მიმზიდველი იყოს ტურიზმისათვის. ფიქრობ, ასეთი ტიპის პრომოციაში მონაწილეობის კუთხით პრეზიდენტს თავისი როლი აქვს. სურს ერთი პრიზი დაწესდეს წლის საუკეთესო ქვევრის ღვინისთვის და ცალკე პრიზი წლის საუკეთესო ქალი მეღვინისათვის. უფრო და უფრო მეტი ქალი ერთვება ღვინის ინდუსტრიაში, რაც ძალზედ სასიხარულოა და საქართველოს უფრო კულტურულად მიმზიდველს ხდის. ფიქრობ, ამ ინიციატივასაც დადებითი შეფასებები მოხდება ქართული ბიზნეს საზოგადოებიდან. თქვენ ახსენეთ საქართველოს პრეზიდენტის როლი ღვინის პოპულარიზაციაში. საქართველოს კონსტიტუციის ფარგლებში რა მიმართულებით ხედავთ თქვენს როლს და ჩართულობას ქართული ბიზნესის მხარდაჭერაში? I think that it's true. მე ვარ ყველგან, სადაც ჩემი ყოფნაა საჭირო. პრეზიდენტის მოვალეობა ხელი შეუწყოს ქართული კულტურის, სპორტის და ბიზნესის განვითარებას ქვეყნის გარეთ. მე მზად ვარ ამ პროცესში ჩართულობისათვის, რადგან ვფიქრობ, რომ ჩემი როგორც პრეზიდენტის ჩართულობა პოპულარიზაციის პროცესს კიდევ ერთ განზომილებას მატებს, რომელიც არ არის წმინდად კომერციული. ამ მხრივ ჩემი კონტაქტების გამოყენება არის არამხოლოდ ჩემი უფლება, არამედ ჩემი მოვალეობა. ჩემი როგორც პრეზიდენტის მოვალეობა წარმოვადგინო ქვეყნის სხვადასხვა ღირსშესანიშნავი ნაწილები. გეთანხმებით, რომ მაღალი დონის სამთავრობო ორგანოების მხარდაჭერა ბიზნესისთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანია. მე მოვუწოდებ ქართულ ბიზნესს, სადაც მათ დასჭირდებათ, იქ ვიქნები. Okay, got it. It's going to be delivered. Thank you, Madam President, for your time.